რა თქმა უნდა, სასულიერო პირებს განსაკუთრებული პასუხისმგებლობა გვაქვს, ამიტომ ჩვენ სიმაღლეზე ვდგავართ და ეს სიმაღლე არის არასიმაღლე პატივმოყვარეობისა, ამ ქვეყნიური ძალაუფლებისა, არამედ ეს არის სიმაღლე სიმდაბლისა. რომელიც საშინელი სიმაღლეა, იმიტომ რომ ეს სიმდაბლე ქრისტეს მიერ სიმდაბლეა, მან თქვა რომ ისწავლეთ ჩემგან, რამე თუ მშვიდ ვარ და მდაბალგულითა. სიმდაბლის სიმაღლე არის იმდანაც ეს ანტიმომიური წყვილია, ხვდებით ხო? იმდანაც რთული გასაგებია. მერე იმდანაც სრულ რთული მისაღებია და მერე საბოლოო ჯამში იმდანაც რთული შესასრულებელია, რომ სასულიერო პირისაგან მთელი მისი არსების სრულ რესურსი თხოვს. იდეაში თუ ჩვენ პატიოსანი მღვდელნი ვართ, მე არ ვიცი წარმომავლობა ისტორია ამ სიტყვისა, რატო უწოდებენ მღვდელს პატიოსანს, ან ღირს, ღირსი გასაგებია, ხო? ჩვენ საღვთო ღირსება გვაქვს და პატიოსნებაც საღვთო პატივში ვართ, მაგრამ რატო გვიწოდებენ ჩვენ ცოდვილ მღვდელებს, ღირს მამებს, მონაზვნებს და თეთრ სამღვდელოს პატიოსნებს? ნუ ალბათ იმიტომ, რომ ეს არის მოწოდება, როგორები უნდა ვიყოთ ჩვენ სასულიერო პირები. ამ შემთხვევაში თეთრი სამღვდელობა, პატიოსანი სამღვდელობა, როგორი უნდა ვიყოთ? რას ნიშნავს ეს პატიოსნება ჩვენთვის? რა უნდა გავაკეთოთ ამისათვის? აპასუხისგებლობის წინაშე ვდგებით. და კიდევ მეორე, ეს პასუხისგებლობა მთელი სიმძიმით გვაწვება ჩვენ და აი ეს სიმდაბლით სიმაღლეობა, შეიძლება ასე ითქვას, არის ურთულესი რამ, ეს ქრისტეს მიმსგავსება. მე მესმისო, ძალიან მაღალ ფარდოვნად შეიძლება ჟღერდეს, მაგრამ სასულიერო პირობა ამას ნიშნავს. ქრისტიან ზოგადად ევალება, რომ ებრძოლოს თავის უნებებს, არ შეეგუოს თავის უნებებს და განიწმინდოს მისგან. ეს არის უპირველესი მოვალეობა ყველა ქრისტიანისა. და წმინდა მამები მასწავლიან, ჯერ კიდევ დიონისე არეოპაგელი ამბობდა და მერე ბოლოს უკვე ხა ერთ-ერთი თანამედროვე ძალიან ბევრი წმინდა მამა ამბობს ამბავზე და ერთ-ერთი თანამედროვე იეროთოს ლახოსი ამ ყველაფრის ერთგვარ შეჯამებას აკეთებს, რომ არ შეიძლება ადამიანი გახდეს დიაკვანი, დიაკვანზია საუბარი, რომელსაც პრინციპში სამოძღვრება პასუხისგებლობა აქვს, არ შეიძლება ადამიანი გახდეს დიაკვანი, თუ ვნებების განწმენდის, ან განწმენდილი, ან განწმენდის პროცესში არ იმყოფება. ანუ მან უნდა იცოდეს, როგორ ებრძოლოს ნებებს. ჩვენ ვიცით, რომ ძალიან რთულია ნებებთან ბრძოლა, ვისაც პატარა გამოცდილება მაინც აქვს, მანეს იცის რა რთულია და საინტერესო კიდე ის არის, რომ ნებებთან ბრძოლა აბსოლუტურად შეუძლებელია, უბრალოდ ესე იგი ბუდისტებივით დავდგეთ და საკუთარ ნებებს ვბრძოლოთ. სწორედ ქრისტესთან ერთობა ერთობით არის შესაძლებელი, ანუ ისევ მივდივართ ჩვენ გონიერ ლოცვასთან და შინაგან სულიერ ცხოვრებასთან. პირდაპირ ესეთი დარიგება აქვს წმინდა მამებს, რომ და თანამედროვე მოღვაწეებსაც, რომ ყველაზე კარგად იესოს ლოცვა მონასტრებზეა, ხე აქ საუბარი, ყველაზე კარგად იესოს ლოცვა ისწავლება არა მონაზვნობაში, ანუ ბერობაში, არამედ მორჩილებაში. და დიაკონი სწორედ მორჩილს ნიშნავს, მორჩილია თავის ბუნებით, ის მსახურს ნიშნავს, მორჩილია თავის მორჩილების სახეა და შეუძლებელია, რომ მან იქ იმ პერიოდში არისწავლოს გონიერი ლოცვა. და გონიერი ლოცვა სწორედ ის, როგორც გითხარით, ანი და ხო ეს, ის ანი, რომელზეც არის დაფუძნებული ვნებებისაგან განწმენდა, იმიტომ რომ ქრისტე ამბობს, ჩემს გარეშე არაფერი შეგილია. შემდგომი ეტაპი, რომელიც ყველა ქრისტიანს უნდა გქონდეს, ეს არის უკვე განწმენდილი მდგომარეობის შემდგომი მდგომარეობა, როდესაც ადამიანი იმყოფება, მისი ლოცვა არის უფრო წარმატებული და ადამიანი გადადის მოუკლებელი ლოცვის მდგომარეობაში, რითაც ხდება მისი გულის განათლება, მისი შინაგანი სამყაროს განათლება, როცა საღვთო ნათელი მოეფენება მის გულს, იგი ხდება ნელ-ნელა მადლის ჭურჭელი, როგორც წმინდა წერილი გვასწავლის, რომ ჩვენ უნდა ვიყოთ ღვთის ტაძარნი. ანუ განწმენდილ გულში ნელ-ნელა იმკვიდრებს საღვთო მადლი და ადამიანი მოუკლებელ ლოცვის მდგომარეობაში გადადის. და იგი უკვე მიზანმიმართულად მიდის, აი უკვე იმ უძღები შვილის მდგომარეობაში, რომელიც არამხოლოდ გონს მოეგო, არამხოლოდ ნანობს, არამედ პირდაპირ უკვე მიდის მამისკენ და მამა მორბის მისკენ. აი ეს პროცესი არის დაწყებული უკვე და ასეთ ადამიანს აქვს რა გამოცდილება, აი ამ სულისა მამისკენ და ხედავს მამა როგორ მორბის მისკენ, აქვს გამოცდილება ამ სულისა და მას შეუძლია სხვას ასწავლოს. ასეთ მდგომარეობაში აუცილებლად უნდა იყოს მღვდელი.